მეგობრებო, როგორც იქნა ამდენი ხნის შემდეგ დაგემრიდით ისევ და ისევ PUBG-ით. ოღონდ ამ ვიდეოში არ გექნება თამაში, იმ ვიდეოში გექნება როგორც შეგპირდით მეორე აქაუნთის განხილვა და ახლა განვიხილეთ ამ აქაუნთს რა. ახლა აქ ზმანები ისინი არაა ჩამოტვირთული, აქ ფარაონი, X-Suite, ამას რა ქვია? ანუკრა ხო. აქეთ კიდე მითიკები, ეპიკები, და ესენი უმნიშვნელო ზმანები რა. ახლა სტარტზე მიყენია მე ფარაონი, რადგან ჩანთა მაქვს კიდე ფარაონის და უხდება რა ერთმანეთს. აქ ჰელმეთებშიც გვაქვს კიდე რაღაცეები ეპიკები, ხოლო მითიკი ჰელმეთი არ გვაქვს. ხოლო თავებში გვაქვს მითიკების ეპიკებიც. აქ ნიღბებიც გვაქვს, ზედებიც, ჩანთებიც ბლომად გვაქვს, კაი ჩანთები ოღონდ. აქ შარვლებიც და ახლა იარაღ, რაც შეეხება იარაღებში გადავალთ ახლა. იარაღებს არ არის ცუდი, ის ბერილს გაჩვენებთ ახლა. თითქმის გავმაქსავთ რა, ცოტა გვაკლია ძალიან. ეს კრასკები გვაკლია და მაგას მერე შოპში ვიყიდით. M16-ზე ბევრი სკინია, სკარ-ელზე, M4-ზე და ჩამოვყვები ახლა და დაგათვალიერებთ ყველას. ეს ძველი სკინია აი. ეს სნაიპერებში აქ ხო გასამაქსი გვაქვს, ცოტა გვაქვს რა სამწუხაროდ გასამაქსი. აქაც გვაქვს რაღაცეები. გადავალთ ახლა შოტგანებზე, აი ეს გასამაქსი იარაღია, ეს ძალიან ლამაზია, მაგრამ ახლა ამის გამო ახლა მატერიალებს არ დავხარჯავ. თითქმის ისი ლივიკშია ეს თოფი და ისიც თითქმის არ ხვდება რა. აქ პულიმიოტებში ორი სკინი გვაქვს, პისტოლეტებში გვაქვს აქ ესე, ესეც და სკორპიონიც. აქ ტაფაზე გვაქვს სამი სკინი და ერთი გვაქვს დანაზე. ხოლო მანქანებში გვაქვს აი ეს უაზის სკინი, სედანის სკინი ეს გასამაქსი და ბაგზე გვაქვს ორი სკინი. ხა აქით მოდი ემოციებსაც დაგათვალიერებთ რა. გაჩვენებთ რა. ეპიკ ემოციებს ყველას, მითიკ ემოციებს ყველას გაჩვენებთ. ის დანარჩენი არაა ჩამოტვირთული და ახლა ვერ გაჩვენებთ. აი ეს Royal Pass-ის ის არის ემოცია. აი ჩამოიტვირთა. ეს ფარაონის ემოცია არის. ხოლო ჩემს რაც შეეხება მე ყველაზე მეტად აი ეს ემოცია მოწონს, ანუ კრას ემოცია არის და ძალიან ლამაზია. ნახეთ. ეს გაშლილზე უფრო ლამაზად ჩანს. აქ გრენეიდებზეც გვაქვს სკინი, აქ გასამაქსი ის გრენეიდის სკინი არის ეს, ანუ ესეც ანუკრასია, ოღონდ ამას UMP უნდა რო გამაქსო. სმოუქებში რომელი მოდი ეს უფრო ლამაზია, ეს დავაყენოთ. აქ ფლეშებში ესაა ყველაზე კაი. კარგით, ახლა აქ რა ხო პარაშუტები. აქ ეს ფარაონის საფრენი პარაშუტი და ესეც ეპიკი ესაა პარაშუტი, ოღონდ ფარაონის არა. მოდი ამჯერად ფარაონის დავაყენოთ. ხოლო საფრენი არის ეს მე მგონი კლეოპატრას არის, ხო? არა, ფარაონისაა, ხო, თუ არ ვცდები. და ძალიან ლამაზი საფრენია ეს. აქ მეტი არაფერი. კარგით, ახლა კიდევ ვნახავთ ისეთ რაღაცას, რაც დათვალიერებით შეგიძლიათ და ხალხო, აქ კეიდი ძალიან დაბალია, იმიტომ რომ არ თითქმის ამ სეზონზე არ მithამაშია ის მეორე აკაუნთიდან ვიღებდით ვიდეოებს და ამიტომ არ მithამაშია. აქ გვაქვს 60 ლეველი, კოლექშენებში ვართ 37 ლეველზე და მეტი რავია შეიძლება ახლა პოპულარიტეტში ბლომად ვარ 80,000-ზე ვარ პოპულარიტეტში და აი ეს მომწონს ძალიან ეს ძალიან ლამაზი არის. კარგით, ახლა ყველაფერი განვიხილეთ, რაც შეიძლებოდა და დაგიმრიდებით ახლა და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა ჰე და აბა ჰო.